მოგესალმებით ეთერშია სტასო ტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარიამ ელიავა გაგაცნობთ. საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს უფროსი რაჟდენ კუპრაშვილი რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ხელმძღვანელ ზაზა ვაშაყმაძეს შეხვდა. ამის შესახებ ინფორმაციას ანტიკორუფციული ბიურო ავრცელებს. მათი ცნობით შეხვედრას ასევე ესწრებოდნენ ანტიკორუფციული ბიუროს გრანტების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი ბესიკ ვეკუა და რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს სამართლებრივი უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი დავით დავითაშვილი. შეხვედრის მონაწილეებმა ისაუბრეს რელიგიური ორგანიზაციების საქმიანობის შესახებ. ყურადღება გამოხილდა გრანტების გაცემის პროცესების გამჭვირვალობისა და მართვის საკითხებზე. ის პრაქტიკა, რაც თეთრ სიასთან მიმართებით იყო არასწორია. დღეს ჩვენ ბიზნეს შევთავაზეთ 3 წლიანი გარდამავალი ეტაპის იდეა. ეტაპობრივად მოხდება საავანსო გარანტიების გაზრდა და უკვე 2029 წლიდან ჩვენ ახალი სისტემით, ახალი პროცედურებით განვაგრძობთ მუშაობას. ამის შესახებ ინფრასტრუქტურის მინისტრმა რევას სოხაძემ ჟურნალისტებს სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ განუცხადა. მისივე თქმით, საკითხები, რაზეც კომპანიებთან კომპრომისი არ და ვერ იქნება, ეს არის ხარისხი, ვადები და ხარჯთეფექტურობა. ამასთან მან ასევე ისაუბრა ბოლო პერიოდის განმავლობაში კორუფციის ბრალდებით დაკავებულ არაერთ პირთან დაკავშირებით, რომლებსაც მათ შორის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების ვალდებულება ჰქონდათ და აღნიშნა, რომ უწყებაში ყველაფერი კეთდება, რომ კორუფციული რისკები მაქსიმალურად იყოს დაზღვეული. შევქმნით და ვქმნით ისეთ მექანიზმებს, რომ არც ერთ კომპანიას არ მიეცეს საშუალება ბოროტად ისარგებლოს საბიუჯეტო სახსრებით, ან თუ ვინმე მაინც გადაწყვეტს მსგავსი ქმედების ჩადენას, თავშივე მოხდეს მისი აღკვეთა, განაცხადა რევას სოხაძემ. ზესტაფონში 5 ადამიანი ინტოქსიკაციის ნიშნებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. ინტოქსიკაცია სავარაუდოდ სოკომ გამოიწვია. როგორც ერთ-ერთი დაზარალებული აცხადებს, სოკოს მიღებიდან 9 საათში მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მკვეთრად გაუარეს და მან 112-ში დარეკა, შემდეგ კი გონება დაკარგა. კლინიკაში პაციენტებს სასწრაფო სამედიცინო დახმარება ჩაუტარეს. 3 ზრდასრული პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა ისინი კვლავ ექიმების დაკვირვების ქვეშ რჩებიან. მცირეწლოვნები კი კლინიკიდან უკვე გაწერეს. ექიმების თქმით, ინტოქსიკაცია სავარაუდოდ სოკოს არასწორი ამოცნობისა და მოხმარების შედეგად მოხდა. რა თქმა უნდა, ის ადამიანები, ვინც აქტიურად მონაწილეობენ ამ პროცესში, არ არიან დამოუკიდებელი სუბიექტები. ისინი არიან იმ ერთი დიდი გლობალური ომის პარტიის ნაწილი, რომელიც ყველა ძალას იყენებს, რომ საქართველო 2022 წლიდან მოყოლებული ყოფილიყო საომარი ველი, ახლა კი იყოს არეულობის პლატფორმა. ამის შესახებ პარლამენტის ვიცე-სპიკერმა ნინო წილოსადმა ჟურნალისტებთან განაცხადა, რითაც გამოეხმაურა რეზოლუციის პროექტს, რომელსაც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომაზე წარადგენენ. მისი თქმით, სწორედ ამ არეულობას მიემართება სურვილი, რომ ყველა არჩევნების წინ გაამწვავონ დებატები იქნება თუ განცხადებების საქართველოს წინააღმდეგ. საქართველოს გენერალური პროკურორი გიორგი გვარაკიძე საქართველოს სახალხო დამცველ ლევან იოსელიანს შეხვდა. პროკურატურის ცნობით ორმხრივ შეხვედრას გენერალური პროკურორის მოადგილე ამირან გულუაშვილი, ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტის უფროსი სალომე შენგელია და სახალხო დამცველის მოადგილეები ელენე ღუდუშაური და ირინე ჩიხლაძე ესწრებოდნენ. გენერალურმა პროკურორმა ყურადღება გაამახვილა პროკურატურაში განხორციელებულ რეფორმებზე, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა არასათანადო მოპყრობის, სისხლის სამართლის საქმეების ეფექტიან გამოძიებასა და სახალხო დამცველის აპარატის აქტიურ ჩართულობაზე მსგავსი კატეგორიის საქმეებში. სახალხო დამცველმა თავის მხრივ იმედი გამოთქვა, რომ მომავალი თანამშრომლობა და დაგეგმილი ერთობლივი ღონისძიებები ხელშესახებ შედეგს მოიტანს. ერთი მხრივ დაზარალებულთა, ხოლო მეორე მხრივ ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესების მიმართულებით, აღნიშნულია ინფორმაციაში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში დიდი ბრიტანეთის დელეგაციის წევრ ჯეიმს მაკკლირს შეხვდა. ინფორმაციას პარტიის პრესსამსახური ავრცელებს. ჯეიმს მაკკლირი ბრიტანეთის თემთა პალატაში საქართველოს საკითხზე აქტიურობით არის ცნობილი, სადაც ის ყოველთვის ითხოვს ქართული დემოკრატიის მხარდაჭერას, მათ შორის ბრიტანეთის სანქციების დაწესებას ბიძინა ივანიშვილისა და მისი რეჟიმის წევრების მიმართ. ორმხრივი შეხვედრის დროს მხარეებმა საგანგებო დებატები განიხილეს, რომელიც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში შედგება. აღნიშნულია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში შვედეთის სამეფოსა და ფინეთის რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს, ასევე საქართველოს ღვინის ეროვნული სააგენტოსა და ქართული ღვინის კომპანია ჯორჯიან ვაინერის ერთობლივი ორგანიზებით საქართველოში ვიზიტით შვედი და ფინელი ღვინის პროფესიონალთა ჯგუფი იმყოფება. ჯგუფის შემადგენლობაში შედიან მედიის, სომელიეებისა და გასტრონომიული სფეროს ცნობილი წარმომადგენლები. საქართველოში ვიზიტის მთავარი მიზანია ქართული ღვინის კულტურის სიღრმისეულად შესწავლა და შემდგომ შვედეთსა და ფინეთში მისი ცნობადობის გაზრდის ხელშეწყობა.
საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ნათია თურნავას SWIFT-ის მიერ ორგანიზებული სიბოსის საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში SWIFT-ის რეგიონულ დირექტორსა და სხვა წარმომადგენლებს შეხვდა. აღნიშნულ ინფორმაციას ეროვნული ბანკი ავრცელებს. მათივე ცნობით შეხვედრის ფარგლებში თურნავამ და ეროვნული ბანკის წარმომადგენლებმა SWIFT-თან თანამშრომლობის მთავარი თემები განიხილეს. მათ შორის ძირითადი პროდუქტების საქართველოში დანერგვის შესახებ. ეროვნული ბანკის ინფორმაციით საუბარი ასევე შეეხო საგადასახადო სისტემების გაუმჯობესების მნიშვნელობას და მჭიდრო თანამშრომლობის საკითხებს. თავისუფლად ნათია თურნავამ აღნიშნა, რომ საქართველოს საგადასახადო ბაზარმა მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია, რაც ინოვაციური პროდუქტების სწრაფი დანერგვითაა განპირობებული. შეხვედრის ფარგლებში ნათია თურნავამ SWIFT-ის რეგიონულ მენეჯერსა და სხვა წარმომადგენლებს SWIFT-ის ეროვნული წევრის ჯგუფების შეხვედრის თბილისში ორგანიზება შესთავაზა. სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული ფარმაცევტული პროდუქტის, მათ შორის ფსიქოტროპული მედიკამენტების საბითუმო რეალიზაციას მხოლოდ სახელმწიფო განახორციელებს. ცვლილებებთან დაკავშირებით ჯანდაცვის მინისტრი მიხეილ სარჯოლაძე კლინიკებისა და აფთიაქების წარმომადგენლებს შეხვდა და მათ ახალი პროცედურები გააცნო. ცვლილების შესაბამისად აღნიშნული პროდუქციის შემოტანა და საბითუმო რეალიზაცია სახელმწიფო მართვაში მყოფ იურიდიულ პირს, ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრს მიენიჭა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. მანჩესტერში სინაგოგასთან თავდასხმის შედეგად 4 ადამიანი დაშავდა. ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. მათივე ცნობით მანჩესტერში მდებარე სინაგოგასთან ახლოს ავტომობილი ფეხით მოსიარულეებს დაეჯახა და 1 ადამიანი დანით დაჭრეს. მანჩესტერის პოლიციის განცხადებით სავარაუდო დამნაშავეს ოფიცრებმა ესრულეს. ამჟამად ადგილზე ექიმები იმყოფებიან. 4 მოქალაქეს როგორც ავტომობილის, ასევე ცივი იარაღით მიყენებული დაზიანებები აქვს, განაცხადეს პოლიციაში. ფრანგმა სამხედროებმა რუსეთის ჩრდილოვან ფლოტთან დაკავშირებული ტანკერი დააკავეს. ინფორმაციას უკრაინული მედია გამოცემა France Press-ზე დაყრდნობით ავრცელებს. გამოცემის ცნობით, ფრანგი სამხედროები საფრანგეთის დასავლეთ სანაპიროსთან მდგომ რუსეთთან დაკავშირებულ ნავთობის ტანკერ ბორკაიას ბორტზე ავიდნენ. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, საფრანგეთის ხელისუფლებამ ბენინის დროშის ქვეშ მცურავ ტანკერთან დაკავშირებით გამოძიება დაიწყო და შესაძლოა, ტანკერი ბოლო დროს დანიაში დრონებით გამოწვეულ ინციდენტებთან იყოს კავშირში. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განაცხადა, რომ ტანკერი სერიოზულ დარღვევებშია ჭუმიტანილი. რუსეთს ციფრული ბოტებისგან შემდგარი საიდუმლო არმია ხავს, რომლითაც დემოკრატიით მანიპულირებენ ევროპაში. შესაბამისი განცხადება ემანუელ მაკრონმა გააკეთა. რუსეთი შეიძლება ეკონომიკურად გაცილებით სუსტია ევროპაზე, მისი მოსახლეობა მცირდება, ხოლო მრეწველობა ინოვაციური არ არის, მაგრამ ის გაცილებით მეტ იარაღს აწარმოებს და უფრო სწრაფი ტემპებით. საფრთხე სათანადოდ არ შევაფასეთ, განაცხადა მაკრონმა. საფრანგეთის პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა, რომ დასავლეთში სათანადოდ არ შეაფასეს სიცრუის გავრცელებით საზოგადოებრივ აზრზე რუსების გავლენის დონე. ჩვენი ღია საზოგადოებები მოწყვლადია ინფორმაციო ომის წინაშე. გულუბრყვილოები ვიქნებით თუ არ ვაღიარებთ, რომ რუსული საიდუმლო არმია ვრცელდება ჩვენს დემოკრატიებში. ის პატარა უსახო მეომრებისგან შედგება, რომლებსაც ციფრულ ბოტებს ეძახიან. ისინი დემოკრატიით მანიპულირებენ საფრანგეთში, გერმანიასა და ევროპაში, განაცხადა მაკრონმა. უნგრეთის მოსახლეობის უმრავლესობა უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებას მხარს არ უჭერს. ჩვენ უკრაინასთან სტრატეგიული შეთანხმება გვჭირდება. ამის შესახებ უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა კოპენჰაგენში ევროკავშირის ლიდერების სამიტის დაწყების წინ განაცხადა. ორბანი მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას გამოეხმაურა, რომლის მიხედვითაც ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა ანტონიო კოშტამ ინიციატივა წამოაყენა, რომელიც უკრაინასთან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების გახსნას ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების კვალიფიციური უმრავლესობის თანხმობით და არა მხოლოდ ერთხმად ითვალისწინებს. მოლაპარაკებების გახსნისთვის სამართლებრივი და მკაფიოდ დადგენილი პროცედურა არსებობს, რომელიც უნდა დავიცვათ. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.